ერთი ორი სამი All the lanes, only ready for these flames. Get me deadly in these games. In my lane, lane, that you know my name. And run, renegades, fucking up the game. Stop. Y'all know my name, bitch. Y'all think I'm famous. Salami, salami, მეგობრებო, თქვენთან ერთად იმყოფება ლუკა კვარაცხელია, იგივე ლაკბოი. მოკლედ დღეს რას ვაპირებ, დღეს არ იქნება ვლოგი, რადგან ვაპირებ გადავიღო ჩელენჯი 5 საათიანი, რომელიც ჯერჯერობით საქართველოსი არავის არ გადაუღია და იმედი მაქვს მოგეწონებათ, მაგრამ სანამ ჩელენჯზე გადავიდოდეთ, მანამდე მინდა გითხრათ, რომ საქართველოსი ჩამოვიდა საბა კავკაზი. კავკასაბა. აბა ჰე. რომელმაც გადაიღო თავისი ახალი მუსიკალური კლიპი. შაკალ, იმალს აქცენტები ვობს ხუდე. შაკალ, დუას კანელოიალიტე. და ჩემი თხოვნა იქნება აღწერაში მოცემულ ლინკზე ყველანი გადავიდე და შევაფასოთ ახალი ნამუშევარი. შაკალ, იმალს აქცენტები ვობს ხუდე. შაკალ, დუას კანელოიალიტე. შაკალ. ახლა კი ისე ამოვნეთ ახალი ჩელენჯით. სანამ ხალხი ქართულ TikToker-ებს უყურებს, ჩვენ ისევ გამოვედით გარეთ, რათა გადავიღოთ პირველად ქართულ YouTube სივრცეში 5 საათიანი ჩელენჯი. სანამ ჩელენჯზე გადავიდოდეთ, მინდა გაგაცნოთ ჩვენი ძმა და მეგობარი ლაზო ლაზარე ბელკანია. დაიჭირა ბიჭო. ხალხს აინტერესებს, ეს ნუგზარის ბიჭია? რატო არ ჩანდი აქამდე? სხვაგან ვიყავ. 12. სხვაგან სად, უფრო კონკრეტულად რო გითხრათ? ბებიასა. ბიჭო, мама როგორა? კარგად. რითი ერთობოდი? ვიდეო თამაშებით. რა თამაშებით? PUBG და ეკეთე. ჯერჯერობით მიმდინარეობს ჩვენი ნავის გაბერვა. როგორც კი გაიბერება ეს ნავი, მაშინვე დავიწყებ ჩვენ ჩელენჯს. თუ რაში მდგომარეობ ჩვენი ჩელენჯის აზრი, ამას ცოტა ხანში გაიგებს. მოკლედ გაიბერა მეგობრებო ჩვენი ნავი. პირველ რიგში ამ ნავს გადმოვატრიალებთ. შემდგომ დავამაგრებთ ამ სამაგრის საშუალებით და გადმოტრიალებული ნავის ქვეშ გავჩერდები 5 საათის განმავლობაში. გეტყვით, რომელ საათზე დავიწყებ და რომელ საათზე დავამთავრებ. წალი 1 2 3 მოკლედ მეგობრებო, ჩვენი ნავი უკვე დამაგრებული არის და სულ რამდენიმე წუთში შევალ და უკვე დაიწყება ჩვენი 5 საათიანი ჩელენჯი. ლაზარე, რა შვები? მიდი გადახტ. ახლა არის ზუსტად 2 საათი. 2 საათზე მე იქ შევალ და ნავის ქვეშ ვიქნები ზუსტად 5 საათის განმავლობაში, რათა შევასრულო 5 საათიანი ჩელენჯი. წავედით. Oh,
for the lanes. Only ready for these flames. Get me deadly in these games. My lane, lane, bitch, you know my name. Renegades fucking up the game. Y'all know my name, bitch. Y'all think I'm famous. როგორ უკვე ხედავთ, შემოვედით და აქ უნდა გავჩერდეთ ზუსტად 5 საათის განმავლობაში. წყალი არის ძალიან ცივი, ზემოთ არის ჰაერი ძალიან დახუთული, რაც კიდევ უფრო ართულებს ჩვენს ჩელენჯს. ზოგადად ეს ჩელენჯი არის 24 საათიანი, მაგრამ ჩვენ რადგან ამას ვაკეთებდით დინარეში, მოგეხსენება, დინარე არის ძალიან ცივი და ამიტომ აქ 24 საათის განმავლობაში ფიზიკურად ვერ გავჩერდებოდით და ამიტომ ეს ყველაფერი დავიყვანეთ 5 საათამდე. Опа. Ჩვენი ძმა და მეგობარებს. აი ძმა, ჟანგვა დიცლება და ამიტომ უნდა დავტოვო. 1 2 პირველად კეთდება მსგავსი ტიპის ჩელენჯი ქართულ YouTube სივრცეში. და იმედი მაქვს მოგეწონებათ მსგავსი ჩელენჯები. თუ ასე არის, მაშინ ეს ვიდეო უნდა ავიდეს მინიმუმ 5000 ლაიკზე. როგორც კი ავა ეს ვიდეო 5000 ლაიკზე, მე მაშინ მიხვდები რომ მოგწონ მსგავსი ჩელენჯები და ამიტომ ჩემ არხზე არ დაიდება მხოლოდ ვლოგები, არამედ ამას დაემატება ამ ტიპის ჩელენჯები. მოკლედ მეგობრებო, 2 საათი არათ ლაკბო იმყოფება წყალში. მას ამ დროის განმავლობაში არ უჭამია არაფერი. შესაბამისად ახლა მივდივართ აქვემდებარე სუპერმარკეტში, რათა მას უყიროთ საკვები. დავედით და ავარჩიოთ საკვები. ავიღოთ 1 მინი კუასანი და 1 წვენიც. 1 ჩიფსი და 9 კეთჩუპი. ბოლოს 1 პატარა საზამთროც მეგობრებო. მოკლედ მეგობრებო, მოვიტანეთ საკვები. ეს საზამთრო აქ რაღაც რაღაცეები. წავედით შევუტანოთ ახლა კრუასანები ლაკ ბოის. მეგობრებო, იმედია მოიტანს დათო მამესხია და აი ისიც. რა არის ძმა? რა მოგვიტანე? კრუასანები. კრუასანები მოვიდა. აა, გავიდე მე თუ? შენ დაკტო უნდა, იმიტომ რომ აქ ჟანგბადი არ არის ფიზიკურად და გავიგუდებით. მშვიდობიანად დასრულდა საკვების დატანა. ფაქ. ჰაერი არ არის. და ჩია. მოკლედ 3 საათი გავიდა, რაც ლაკბოი იმყოფება წყალში და ახლა ამ ქილის დახმარებით შევიტანთ ამ ტელეფონს ლუკასთან. სამი 2 ოპა ოპა, მოვიდა ტელეფონი. ტელეფონი დაიკავე. unboxing დავა, ეხა იქნება unboxing-ი. unboxing-ი პირველად საქართველოში. პირველად საქართველოში. მოკლედ მეგობრებო, წელი გამეყინა. ხელი ნახეთ. ნახეთ. Thank you.
ზარია მეგობრებო სტუდიაში. გვიკავშირდებიან ხმელეთიდან. ვა, ზდაროვა, ზდაროვა. როგორ ხარ, როგორ? შვენივრა, თავად? შვენივრა, თავად? რავია, რა ბიშო. ეხა შენ შემოიტანე ძმა დინამიკი. ახლავე. ცოტა ჩქარა, თორე გავიყიდე. დედიკო. დიანო. მოვიდა, მოვიდა. ცოცხალი ხარ ძმაო ჩემო? ეხა ფრთხილად ძმა. ხატია წერეთელი, ახალი სიმღერა გვინდა რამე. გვაჩუქე. რამ ხავს ლიმუზინი, მაგრამ გაძლიერ და ბენზინი და მე ჩავჯდები და მეტროში. მე არ ამყავს ლიმუზინი. აუა მეკებ პარლამენტს და მიდგამენ მონუმენტს და მე რე მოკლავ რევიზო. და მეგობრებო, საზამთრო. შევაგზავნოთ ახლა ლუკასთან. ოპა, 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 მოვიდა, მოვიდა, მოვიდა. მოდი მამასთან. დანა? ძილას. მოვიდა დანაც. ეხა როგორ მოხდება ამის დაჭრა, არ ვიცი. ამის მოვახერხებთ. უ თბილია. აი. Yeah boy. დრო. 1 საათი? 1 საათი მეგობარო. თუ ნახევარი. Браво. Yeah. Good. გავიდა 5 საათი და ახლა შევიდეთ ლაკბოისთან და უთხრათ რომ მორჩა. ბარო ძმა. ხახდენ. დასრულდა მეგობარო. 5 საათი. წავი, გავიდა. წავი, წავი, დრო გილოცავ. 1 2 3 გაყინულ მდინარეში. 5 საათი. ე. ბრავო, ბრავო. თუ მოგეწონათ, აუცილებლად დალაიქეთ. ეხა ჩვენ ავალ სახლში და იქითა დაგემშვიდობებით რა. წავედით. ვა! ვა! მოკლედ მეგობრებო, დასრულდა ჩვენი დღევანდელი ჩელენჯიც. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, რადგან ჩვენი დღევანდელი ვიდეოს ლაიქების მიზანი არის 5000. თუ ავა ეს ვიდეო 5000 ლაიქზე, მაშინ გაგრძელდება მსგავსი ჩელენჯები თუ არა და არა და არა და არა. არ დაგავიწყდეთ, ყველანი გადახვიდეთ აღწერაში მოცემულ ლინკზე და შეაფასოთ საბა კავკაზის ახალი მუსიკალური კლიპი. ეს იქნება ჩემი ერთადერთი თხოვნა დღევანდელი და იმედია ერთადერთი. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, მაშინ აუცილებლად დალაიქეთ და კომენტარი ჩემი ახლა. ბუი, მოულოდნელად.
Шакал, нимат акцентет и вопс худен. Шакал, дуас канено и алите. Шакал, ви висен еле вея дубис. Та менте дестакес ком ти рейхну бис. Шакал, нимат акцентет и вопс худен. Шакал, дуас канено и алите.